რა ეტაპზეა გელათისარეაბილიტაციო სამუშაოები, როგორი ტემპით მიმდინარეობს ეს სამუშაოები და რატომ ტარდება ექსპერიმენტები გელათში? თემაზე სტუმართან ევროპა ჩვენი სახლიას დამფუძნებელ თორნიკე ბარათაშვილთან ერთად ვსაუბრობთ. საღამომშვიდობის ბატონო თორნიკე. საღამომშვიდობის. ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედით. მადლობა მოწვევისთვის და მივესალმები მაყურებელს. თემა რომელზეც უნდა ვისაუბროთ არის ძალიან მტკივნეული და ვინც არ მეგულება ადამიანი, ვისაც ეს თემა გულთან არ მიაქვს. მიუხედავად იმისა, რომ აქვე მინდა ჩემი სუბიექტური აზრი გამოვხატო იმასთან დაკავშირებით, რომ ასე მგონია ნაკლებად არიან ადამიანები ჩართული ამ თემის განხილვაში, თორემ ალბათ გაცილებით უფრო მეტნი და მეტად რომ დავდგარიყავით ამ თემის გარშემო, ალბათ ამ სავალალო შედეგებამდე არც მივიდოდით. ჩართულებიც და ინფორმირებულებით. ხო, აი ეს მინდოდა მეთქვა. იმიტომ რომ ახლა მაგალითად გამოაჩინა აგერ 2 დღის წინანდელმა პერიპეტიებმა ის რომ მაგალითად სოციალურ ქსელში ვირუსულად გავრცელდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ თითქოს გელათის ძირითადად ტაძრის თავზე იდგმებოდა რუსული ჯვარი. და არანაირად ასე არ იყო სინამდვილეში. და ეს იმდენად ვირუსული იყო, რომ თითქმის ყოველ მესამე მომხმარე ხელზე გავრცელდა და სინამდვილეში ეს ასე არ იყო, ვითარებას ეს რო ასე არ იყო, არანაირად არ ამსუბუქებს ეს გარემოება, მაგრამ როგორც ყოველთვის და როგორც ხშირად უბრალოდ რეალობა სხვაგან არის და ყურადღების კონცენტრაცია არის სხვაგან. ანუ ჩვენ რატომღაც გვიჭირს არა მხოლოდ ამ საკითხშიც, არამედ ზოგადადაც ნიშნულოვნის და მეორე ხარისხოვანის გარჩევა და აქ საერთოდ რაღაციდან მოტანილი იყო ეს ამბავი და ადვილად იძლეოდა დასკვნის საშუალებას, რომ იმ ადამიანმა პირველად ვინც ეს თქვა და არც ვიცი ვინ არის არ ქონდა რაიმე ცუდი ჩანაფიქრი ამ ადამიანს, უბრალოდ ქონდა წირი ინფორმაცია და ალბათ ამ 5 წლის მანძილზე თითქმის არაფერი გაეგო გელათის შესახებ, რამდენადაც ახლა იქ ჯვრის დადგმაზე კი არა, ისეთი რამ მოხდა, რაც არ მომხდარა მინიმუმ რამდენიმე ასეული წლის მანძილზე ჯვრის მოხსნას ეხებოდა. კი ბატონო, ბატონო თორნიკე, აი რეალურად რა მდგომარეობა და ვითარებაა გელათში? თქვენ ეს ყველაზე უკეთესად იცით, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ხართ იქ და აკვირდებით რეაბილიტაციის პროცესს. სამწუხაროდ შეიძლება ითქვას, რომ რეალობა რაც გელათში არის, დიდად აცდენილია იმ რეალობას, რაც მაგალითად ჩვენ მოგვაწოდეს შეეცადნენ საზოგადოების თვალშინაცრის შეღრას ამჯერადაც გასულ კვირაში ტექნოლოგიური უნივერსიტეტიდან, ხო, იქ იყო ბატონი კობახიძე, რომელიც ამბობდა, რომ პრაქტიკულად იდეალური სურათია თითქოს გელათში შექმნილი, პროცესი მიმდინარეობს ჯანსაღად, შედეგებზეც ჰქონდა მას საუბარი. შეთვის უბრალოდ იყო გამაუგნებელი ეს სურათი, იმიტომ რომ ახლა ჩვენ ისევ ყოველდღიურ რეჟიმში ვაგრძელებთ მონიტორინგს, რამდენადაც ახლა აქტიური პერიოდია გელათში და ამის პარალელურად როცა იქიდან ბრუნდები და ისმენ იმას, რომ გელათში იდეალურად გადავარჩინეთ და მალე დასრულდება რეაბილიტაციის პროცესი. ამბობ შედეგებზე წარმოუდგენელი ამბავია და აქ ითქვა ასევე ის, რომ გამოშრობის პროცესიო მოსალოდნელზე უფრო სწრაფად განვითარდაო და შედეგებზე გვაქვს უკვე საუბარიო. იქვე იმ სივრცეში, იმავე დარბაზში იყო უცხოელი ექსპერტი, რომელიც საპირისპიროს ამბობდა იმავე დროს. სულ 5 წუთი იყო ინტერვალი ამ ორ განცხადებას შორის, თუმცა ჟურნალისტებთან კობახიძემ თქვა ის, რაც თქვა და ეს რაც თქვა, არის აცდენილი რეალობას იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ გამოშრობაზე როგორ შეიძლება ჩვენ ვისაუბროთ, როდესაც დროებითი გადახურვა არ არის ჯერ გაკეთებული, ანუ გამოშრობის პროცესის დაწყებაც არ შეიძლება დაწყებაზე საუბრობდეთ დღეს, რამდენად ეს ტექნიკურად არ არის შესაძლებელი. და ამას დაემატა ჯვრის მოხსნა და ხელახლა დაუბრუნდით ისევ ტენტების ეპოქას. რამდენადაც ვიცი, ტენტით არის გადახურული. ახლა ტენტით არის ეს გადახურული. კი ბატონო, ან ჯვრის ნაწილს რაც ეხება, ეს განმარტებას აუცილებლად საჭიროებს იმ ნაწილში, რომ ჯვრის მოხსნის ამბავი შეიძლება განვიხილოთ ერთ კონტექსტში და ეს კონტექსტი არის ამ 5 წლიანი ასე ვთქვათ უბედურების კატასტროფის გააზრება, რომ თუ კი ვინმე ამ წლების მანძილზე ეჭვის თვალით და სკეპტიკურად უყურებდა იმას, რასაც ვამბობდით, რომ მძიმეა მდგომარეობა და მე ვნახე ასევე კომენტარები, რომ ჯვარი იხსნება იმის გამო, რომ რეაბილიტაცია მიდის და რა არის აქ გასაკვირი. ისე თუ შეიძლებოდა რომ ჯვრის მოუხსნელად კი, ამასაც გეტყვით, აუცილებლად უბრალოდ ამას დავასრულებ, რომ გასაგებია, რომ შეიძლება პრაგმატულად ვიღაცამ ახსნას, რომ პროექტში ასე არის, რომ უნდა ავიდეს იქ კონსტრუქციები, ჯვარი აუცილებლად მოიხსნას და გადაიხუროს დროებითად სახურავი, მაგრამ იგივე ხალხი ამ წლების მანძილზე ამბობდა, რომ 2020 წელს მორჩა რეაბილიტაცია. აპატიად კიდევ გაგაწყვეტინებთ, ისტორიას თუ ახსოვს
არახსოვს, არც ერთი ადამიანი არ დადის საქართველოში და დედამიწაზე, ვისაც ახსოვს და უნახავს უჯროდ გელათის ძირითადი ტაძარი, მაშინაც კი, როდესაც ის გადაიხურა კრამიტით. ანუ მაშინაც ისე მოხერხდა, სხვა შორის გელათის ძირითადი ტაძრის გუმბათი. თუკი შეიძლება ითქვას, რომ რაღაცა უკეთ არის გაკეთებული იქ, სხვასთან შედარებით, ხო? შეიძლება ითქვას გელათის ძირითადი ტაძრის გუმბათზე, სადაც მუშაობდა სხვა ჯგუფი, ამ ჯგუფმა დატოვა სამუშაოები რაღაც მიზეზების გამო და უკვე სხვამ გადაიბარა ის, სადაც პრობლემები გამოჩნდა სხვადასხვა და ჩვენ ამაზე ბევრჯერ გვისაუბრია უფრო ჩაღრმავებულად სხვადასხვა მიზეზებით, ხო? არ ახსოვს ასეთი გელაც, არ ახსოვს მინიმუმ царიზმის ეპოქიდან. ახლა აქ ეჭვი არის ეს ჯვარი, რომელ ეპოქაშია დადგმული, ეს სოლომონის ეპოქაა, თუ ეს არის царიზმის ეპოქა. თუმცა ამ ჯვარს აქვს წარწერა ძლევაი ქრისტესი. შესაბამისად აქ ჩვენ ალბათ უფრო უნდა ვივარაუდოთ, რომ უფრო ძველია ვიდრე царიზმის ეპოქა, შესაბამისად უფრო დიდი ხნის მოუხსნელი მდგომარეობა ისტორიულად, ვიდრე ერთი შეხედვით ჩანს. და ზუსტად ამის გააზრებით, რომ იმდენად მძიმე იყო მდგომარეობა და ნარჩუნდება დღემდე გელათში, რომ ასეთი რადიკალური ღონისძიების გატარება გახდა საჭირო, უნდა გავიაზროთ რა ყოფილა სინამდვილეში, ხო, რა ტრიალებდა და რა ტრიალებს დღემდე. რა მასშტაბის დაზიანებაზე და არიან ადამიანები, ვინც დღემდე არიჯერებენ. მიუხედავად იმისა, რომ 2 წლის მანძილზე, 2 წელიწადნახევრის მანძილზე ხელისუფლება მთლიანად უარყოფდა, მთლიანად არსებული მდგომარეობის სიმძიმეს, რაღაც ის გააზრებით და რაღაც ნაწილობრივი აღიარებით ჩაერთო შემდეგ საქმეში და ამას მიემატა მეორე მხარეს საპატრიარქო, რომელიც ასევე დუმდა გარკვეულ პერიოდის მანძილზე. ახლა მაინც ვარ დაგეგმილი სამუშაოების სწორად რეაბილიტაციის პროცესი მაქვს მხედველობაში. აი მარტივ მაგალითის სცენაზე რო ვისაუბროთ, ხო, რაც უფრო იოლად აღქმადია მაყურებლისთვისაც, ახლა შეფასების გარეშე რო ვთქვა და უშუალოდ ამ 2 დღის მანძილზე რა მოხდა, ხო? ბზობას მოიხსნა ჯვარი და ავიცი ახლა ერთი დღე მაინც მოეცადათ, ხო, რაღაცა. ხო, რატო იყო ასე საჩქარო? სიმბოლოებსაც ხო გარკვეული დატვირთვა აქვს, ხო, ახლა ქრისტიანული ბზობას არ მიაქციეს, ნამდვილად შეიძლება, მაგრამ ამინდი მაგ ფაქტორს ზუსტად მაგამდე მივდივარ, რომ მაგ ფაქტორს საერთოდ რო გავერიდოთ, ამინდის პროგნოზის გაანგარიშება გააზრება ეს ხო ახლა არა ვართ ლოკალურ სინოპტიკოსებზე დამოკიდებული, მაინდა-მაინც ვისაც შეიძლება შეეზაროს გამოიანგარიშოს 3 და 4 დღის ამინდის პროგნოზი, ხო? ცხადი იყო, რომ ეს დღეები და ახლა გვესმის რა ხდება გარეთ, ეს დღეები რომ იქნებოდა მოსალოდნელი უხვინალექი, ეს ეწერა პროგნოზში, მოიხსნა ბზობას ჯვარი, სხვათა შორის მეორე ამბავი იყო, რომ იქვე და კიდე ამ პროფესიონალიზმის ნაწილს ეხება ეს საქმეც, იქვე ის ამწე, რომელიც ამ კონსტრუქციას წევს, რომელიც მზადდება მოდელის სახით გელათის მონასტრის ეზოში, გაფუჭდა არასწორი დატვირთვის გამო, ხო? ტვირთამწეობას მონაცემები შეგვიძლია Google-ში ვნახოთ კონკრეტულ მანქანას რა აქვს, ხო? მაგრამ კიდე ერთი ბედნიერება ალბათ ზემოთატანილი რო არ ჩამოვარდა. ეგ არის ის ნაწილი, რაზეც შეგვიძლია ვთქვათ, რომ იღბალმა ამ შემთხვევაში ჩვენი მხარე დაიჭირა, იმიტომ რომ აი ოდნავაც კი, თუნდაც წმინდა მარინეს ეკვდერი ესაზღვრება იქვე ამ ტერიტორიას, რომ იქ რომ მომხდარიყო ის, რაც მოხდა იქვე მიწასთან ახლოს, წარმოდგენაც კი არის შეუძლებელი, იმის თუ რა შეიძლება დატრიალებულიყო იქ და ამას მეტი უნდა ვიფიქროთ და ამაზე არ მხოლოდ უნდა ვიფიქროთ, ამაზე უნდა დოკუმენტალურად მივყვეთ პროცესს, ხო, რაც მოთხოვნილია იუნესკოს-გან, ეს არ არის რაღაცა აჩემება. იუნესკოს-გან არის მოთხოვნილი მართვის საერთო გეგმა, ამაზე ადრეც გვისაუბრია, სამწუხაროდ დღემდე ვერ ხდება ის, რომ მართვის საერთო გეგმა არსებობდეს და კონტექსტუალური სურათი იყოს. ფართო სურათში ხედავდეთ, რა არის რეაბილიტაცია სინამდვილეში. ერთია რომ დაირქვა ამ კომიტეტმა რეაბილიტაციის კომიტეტი ისეთ რაღაც პიარულ ნაწილში, რომ თითქოს იქ მანამდე არაფერი მომხდარა და უბრალოდ კულტურმემკვიდრეობის ძეგლის რეაბილიტაცია ხდება ახლა, დანაშაული არ მომხდარა თითქოს მანამდე. კარგი, ამ ნაწილსაც რაღაცნაირად თვალით დაუხუჭოთ, ხო? მაგრამ რეაბილიტაცია ქვია რას, რომ ფართო მიდგომით ყველა კომპონენტის გათვალისწინებით. და უკაცრავად რეაბილიტაცია რას ქვია? წლების მანძილზე რომ გადახურვის საკითხი არ არის, ჯერ კიდევ მოწესრიგებული. და ამ გადახურვას ქვია დროებითი გადახურვა. დროებითი გადახურვა აი მაყურებელმაც იმსჯელოს, ხო, რამდენ წელზე შეიძლება გაითვალოს.
დროებითი სიტყვა რას გვეუბნება, რომ რამდენი ხანი შეიძლება იყოს დროებითი სახურავზე და ვიცით რომ 5 წელია ამაზე ვსაუბრობთ, 5 წელია ვსაუბრობთ იმაზე, რომ დამონტაჟდეს დროებითი გადახურვა, რომელიც მოემსახურება ძეგლს 7 წლის მანძილზე და 12 წლიანი მონაკვეთი დროებითაც შეიძლება ჩაითვალოს რეაბილიტაციის პროცესში, თუნდაც გავხედოთ მდგომარეობას, რაც პარიზში მოხდა, ხო? რამდენი ხანი დაჭირდა იმ დოზით დაზიანების აღდგენას. აი უბრალოდ პარალელი გავავლოთ, მაგრამ ჩვენ რატომღაც ევროპული მიმართულება ჩვენ ხელისუფლებას რატომ მაშინ ხომ მიეხმარა ბერად, ხო გადარიცხა ტაძრის რეაბილიტაციის? არა მხოლოდ ტაძრის, ბრაზილიასაც გადავწყვეტ მაშინ. როცა დაიწყო. კი ბატონო. მე მაინტერესებს თქვენ თუ ხართ საქმის კურსში, იუნესკო რა განცხადებებს აკეთებს იმასთან დაკავშირებით, რომ დროში ასე გაიწელა და ასე პრობლემურად მიმდინარეობს და არათუ შველით ტაძარს დღითი დღე უარესდება მდგომარეობა. ამ საკითხზე იუნესკო თუ აკეთებს რაიმე განცხადებას, იმიტომ რომ მე ასე ვფიქრობ, თქვენს გარდა და გელათის სხვა გულშემატკივრების გარდა ძალიან დიდი ბოდიში ამის თქმა რომ მიწევს, მაგრამ სახელმწიფოს დაინტერესებას, რომ ამ ტაძარს უშველოდ ვერ ვხედავ და იქნებ იუნესკო მაინც აკეთებს რაიმე ტიპის განცხადებას. იკომოსის ბოლო მონიტორინგის მისიის დასკვნაში წერია ის, რომ სახელმწიფოს როლი აქ არ არის გამოკვეთილი. ანუ პირდაპირ მიუთითებს იმაზე, რომ სახელმწიფოს უნდა კონდეს აქ როლი. ხა ეს სეკულარული სახელმწიფოა და გამიჯნული ფუნქციები არის, ხო? და ხა ჩვენ მიუხედავთ იმისა, რომ შეიძლება რომელიმე მხარე ამ შემთხვევაში გულისხმობს საპატრიარქოს ამბობდეს, რომ მე ავიღებ ამ საქმეს საკუთარ თავზე. მიუხედავთ იმისა, რომ ამ საქმეში გამოცდილება, კვალიფიკაცია, პროფესიონალიზმი არ მაქვს სამნიში, მაგრამ ვისწავლი და გავაკეთებ, შეიძლება ასეთი ჰუმანური და კეთილშობილი იდეები გამოთქვას სხვადასხვა მხარეებმა, ხო? მაგრამ აქ თუ ჩვენ სახელმწიფოზე ვსაუბრობთ, როგორც ასეთზე, სახელმწიფოს აქვს აქ ფუნქციები. სამინისტრო არსებობს, სააგენტო არსებობს და მოვალეობები არსებობს. ხო, როგორც შეიძლება ხა ჩვენ ავკიდოთ ზეგთა დაცვის ფუნქცია საპატრიარქოს, როდესაც და საპატრიარქოს ბევრი სხვა ფუნქცია აქვს, ხო? მათ შორის მეპატრონეა იურიდიულად ამ ძეგლების, მაგრამ რესტავრაციის ფუნქცია ავკიდოთ სახელმწიფოს შეუძლებელია. ამიტომ იკომოსი აქ ითხოვს, რომ ყველამ თავისი ფუნქცია დაიკავოს და სახელმწიფო მიიღოს ფუნქცია, რომელსაც პასუხისმგებლობაც მოყვება თან. რაც შეეხება ხა შეფასებებს იკომოსი აკეთებს პრაქტიკულ ნაწილებთან დაკავშირებით, მაგალითად გავიხსენოთ, რომ როდესაც შეთავაზება იყო აქედან ორი დროებით გადახურვის, მათ უთხრეს, რომ არ შეიძლებოდა გუმათის გარეშე გადახურვის გაკეთება, ხო? ეს არ არის რაღაცა ხმამაღალი განცხადებების ორგანიზაცია, მაგრამ კონკრეტულ მინიშნებებს იძლევა და რა თქმა უნდა ვადებს რაც შეეხება, ვადები არა ეს დაუსრულებელი რეაბილიტაციის პროცესზე თუ აქვს ვადები ამ შემთხვევაში არის აი მაგალითად ერთი რამოდენიმე დღის წინ იყო კომიტეტის წარმომადგენლის განცხადება, რომ სიჩქარემ დაგღუპაო და ვეთანხმები. სიჩქარემ დაგღუპა ჩვენ ამ საქმეში, როდესაც ჩამოიტანეს და კონვეიერული წესით დაამზადეს კრამიტი, რომელიც სინამდვილეში უნდა გამომწვარიყო ინდივიდუალური წესით, მაგნაწილში სიჩქარემ დაგღუპა, მაგრამ ახლა ერთ ადგილზე დგომა გვგუპავს ჩვენ და ეს ორი სხვადასხვა რამაა, იმიტომ რომ რაზეც საუბრობდა კობახიძე გამოშრობის პროცესზე, ის პროცესი უკვე მორჩენილი უნდა იყოს, იმიტომ რომ ვიდრე გამოშრობის პროცესი არც დაწყებულიც კი არ არის, ეს ნიშნავს პოტენციური დაზიანების კერების ზრდას. ასე რომ გამოშრობის პროცესისთვისაა ზუსტად სისწრაფე საჭირო, ოღონდ სკულპტუროზული მიდგომებით და არა რაღაცა ხელების ქნევით და აქეთ-იქით ახალ-ახალი გამოკვეთილი პრობლემებთან ხმლით ბრძოლით. კარგით, ეს ამწე რამდენადაც ჩემთვის არის ცნობილი, ჩვეულებრივი და რიგითი ამწე არ არის და არ ვიცი მას ანალოგი ყავს თუ არა, აქვს თუ არა ქუთაისში და აღმოიფხვრა ეს პრობლემა? არ აქვს, მე დღესაც ვიყავი გელათში, ინტენსიურად ყოველ დღე ვართ იქ. გუშინ წინ, როდესაც ეს ფაქტი მოხდა, მე ვესაუბრე იქ წარმომადგენლებს, ვინც პასუხისმგებელი იყვნენ და ხელმძღვანელობდნენ იქ პროცესს. იქ არისო და არასდროს ვერ ხედა ბატონ ლორდ კიფანიძეს მაგალითად, რომელიც ყოველთვის ჩდება ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად, როდესაც რაღაცა ასეთ პიარულ ამბებზეა სასაუბრო, ხო? არისო არც ერთ სხვა ხელმძღვანელი წარმომადგენელი და ვინც იყო და კურირებდა, კოორდინირებდა პროცესს, მე ვესაუბრე იმათ და ვთხოვე რომ მაქსიმალურად, რადგან შეიძლება ფორს-მაჟორულად შეფასებულიყო მათი მხრიდან ეს რომ გაფუჭდა ამწე და ამას თავისი მიზეზი ჰქონდა, ხო? არ უნდა დაავალო და არ უნდა დატვირთო არც ადამიანი და არც ტექნიკა იმაზე მეტად, ვიდრე იმის აწევა შეუძლია. ჩვენ დავტვირთეთ ადამიანებიც
და მათ დატვირთეს ამ შემთხვევაში ტექნიკაც ისე რომ არ შეუძლია და რო არ შეუძლია ეს ვერ გააკეთებს და რაღაცა მოხდება ისეთი რაც არ იქნება მაინდა-მაინც სახარბიელო ხო და ისინი დამპირდნენ რომ გაკეთდებოდა ტენტი და თუ რაც თქვით წეგან ისევ ტენტებზე ვსაუბრობთ ხა 5 წლის თავზე და ვახსოვს ტენტებით ასე ვთქვათ მორთული ჭყალებში გელათი 5 წლის წინ როგორ და რა შესახედაობის იყო და მათ გააკეთეს ეს ღიობი ამოვავს ან შეფუთეს ისე რომ ვიმედოვნებ რომ მაშინ წყალი ახლა არ ჩადის ვიდრე ნალექია და კიდევ ერთხელ საერთოდ არ იყო ეს აუცილებლობა 1 საათი დაჭირდა ჯვრის მოხსნას და ეს 1 საათი ნებისმიერ სხვა დროს შეიძლება კარგ ამინდში გამოყოფილიყო მაშინ როცა უკვე კონსტრუქციები მიახლოებული იქნებოდა ამ ნიშნულთან ხო ასე რომ ეს რგოლი პასუხისმგებლობის რგოლი არის სადღაც ნამის წერტილივით რა სადაც ჩვენ მოძრავია და არ არის გამოკვეთილი რაზეც ასევე საუბრობს იუნესკო და თუ კი პასუხისმგებელი რგოლი არ იქნება გამოკვეთილი და აქეთ ყველა ერთმანეთისკენ გაიშვერს ხელს ადრე ყველა ჩვენსკენ იშვერდა ხელს რომ ვიტყუებოდით ახლა წავიდა ისეთი პროცესი რომ მხარეები ერთმანეთისკენ იშვერენ ხელს როდესაც რაღაცაზეა საუბარი როდესაც ვკითხულობთ მაგალითად რომ აი რა ხდება მაგალითად გეოლოგიასთან დაკავშირებით ითქმება ხოლმე რომ ჩვენთვის არ უკითხავთ რა ხდება რაღაცა საკანალიზაციო მილების გაყვანასთან დაკავშირებით იყო პასუხი რომ ჩვენ აფერშუაში არა ვართ ზუსტად ამიტომ არის მართვის საერთო გეგმა რომ მონასტრის შიგნით არსებულ ტერიტორიაზე და გელათის მონასტერი კიდევ უფრო ფართო ცნებაა ვიდრე კონკრეტულად გალავნის შიგნით არსებული ტერიტორია თუ რამ ხდება იქ ვინც ახლა პასუხისმგებელი რგოლია ეს უნდა იყოს 100%-ით პასუხისმგებელი და არა 74-დან 23-ით. ასე რომ ეს ნაწილები არის დასალაგებელი, თორე შემდეგ ჩემს სტუმრობამდე ვერ გეტყვით რომ რამე დადებითისკენ შეიცვლება და ალბათ ნახეთ. ეს ექსპერიმენტები რაც ტარდება ამ გელათში და რასაც შედეგი არ მოხვება ტოვებს იმის შთაბეჭდილებას, რომ კიდევ უფრო მეტად გაუარესდება მდგომარეობა, ვიდრე არის. ხო, ანუ ტენდენცია თუ არ შეიცვალა, თუ არ შევიდა პროფესიონალიზმის ნიშანი, თუ კვალიფიკაცია არ იქნა სხვა დონეზე მომეტებული. მაშინ ერთ რამეს ვიხავთ, ხა მოდით ასე, ჩვენ გვყავს საქართველოში იმ კვალიფიკაციის ადამიანები, რომლებიც შეძლებენ ექსპერიმენტების გარეშე მოუარონ გელათს. მაგაზე ასეთ პასუხი არსებობს და ერთადერთი ალბათ დღეს ეს პასუხი ჩვენ ნახეთ რა მოხდა სვეტიცხოველში, ხო? კი ბატონო, სვეტიცხოველი მე მგონი კიდევ ერთი იქნება, ვინც რიგში ჩადგება. რომელ კვალიფიკაციაზე არის ახლა საუბარი 22 რიცხვში ჩამოვიდა წყალი. სვეტიცხოველზე არის ახლა ამ შემთხვევაში საუბარი 22 მარტს ჩამოვიდა წყალი, ხო? 22 მარტს ჩამოვიდა წყალი, არეალი არც ისე დიდია. სამწუხაროა ის რომ ყველა ჯერზე უბრალოდ მომლოცველი თუ ვიზიტორი ამბობს ამ ამბებზე, ხო? ჩვენ ამ ადამიანებისგან ვიგებთ და ეს ადამიანები ხშირ შემთხვევაში ჩვენც ვართ ხოლმე, ხო? ხო და გვითხრეს მაშინ რა სააგენტომ გაგზავნა მისია მცირე ჯგუფი და იცით და გასაგებია რომ თბილისიდან სვეტიცხოვლამდე არც ისე რთულია ყოველდღე რო იარო ხო იმაზე უფრო მოკლეა ვიდრე ქუთაისიდან გელათამდე და ჩვენ თუ დავდივართ ახლა სააგენტოს უფრო მეტი რესურსი უნდა გქონდეს წესით ხო მიავლინა მისია გამოიყო გარკვეული რესურსი მოეწყო იქ ხარაჩო ხო იყო პირობები იმისთვის რომ შესწავლილიყო გვითხრეს შევისწავლეთ და არის ღიობი რომელიც არის სასწრაფოდ ამოსავსები და ჩვენ ამას გავაკეთებთ. ხო, მაგრამ ახლა გავრცელდა განცხადება, რომ არაფერი კატასტროფა არ ხდებაო, არ ზიანდება ფრესკებიო და ამოვგოზავთ. ამ ღიობს როგორც კი იქნება ამინდებიო. აი ესეთი განცხადება გაკეთდა. კონკრეტულ არეალში, სადაც წყალი ჩამოდის და ეს წყალი ახლა გაცილებით უფრო ინტენსიურად მოდის, ვიდრე იყო 22 მარტს, ანუ თუ რამე გააკეთეს, ესე იგი უფრო უარესი გაუკეთებიათ ბჭყალებში. ანუ გაუფუჭებიათ. ხო? და მაგ შემთხვევაში, როდესაც 22 მარტის მდგომარეობით წყალი ჩამოვიდა და დღეს გაკეთებული არ არის, რის ამოლესვაზე და ამოგოზვაზე არის ახლა ის საუბარი. ამინ ცელოდებიან ერთი თვის თავზე. ხო, ანუ რა ჭირდებოდა? გაწმენდას რა სამუშაო ახლა საზოგადოებას, რომელსაც არ მოეხსენება კონკრეტული დეტალები, შენ თუ ტექნიკური მახასიათებლებით და ტერმინოლოგიით დაელაპარაკები, რომ აი ეს ვქენით, ის ვქენით და აწი იყო ეს გასაკეთებელი, აუცილებლად ვიღაც გაახსენებს შენივე განცხადებას გაკეთებულ 3 კვირის წინ, რომ აქ გასაგებია რაც ხდება, ეს მოსალოდნელიც იყო მიუხედავად იმისა, რომ პრევენციას ეს ორგანიზაცია არასდროს არ აკეთებს, უბრალოდ ფაქტებზე რეაგირებს, ძალიან არაეფექტურად და უუნაროდ, ხო? ანუ ეს აქამდე მოვედი ჩვენ ასე მოიტანა გამოფიტულმა სისტემამ, რომელსაც 1 და 2 დღეში ვეღარ ეშველება, ხო? და რამდენი დრო დაჭირდა იმის ამოგოზვას 22-დან დღემდე.
უკვე გაწმენდილი არეალის, ხო? როცა ეს არეალი არის მცირე და რაც შეეხება ჩასვლას და ინტერიერის დაზიანებას, იქ ნალესობაა, იქ არ არის მხატვრობა, მაგრამ ნალესობაც ისტორიულია, ხო? ის ხო დაზიანებულია. ანუ ჩვენ ამ კატეგორიულით უნდა ვიბრძელოთ, რომ ამ არეალში, რადგან ნალესობა მშვიდად დავიძინოთ დღეს სააგენტოს თანამშრომლებმა და ამ სისტემის წარმომადგენლებმა და კიდე სხვებმა. და იქედან 1 მეტრში რო ისტორიული კედლის მხატვრობა რა გაგვიმართლა ამ შემთხვევაში და ხვალ თუ ის არეალი ის ღიობი გაიზრდება ან გუშინ რო იქ არ მომხდარიყო და გვერდით აფრიდან ჩამოსულიყო წყალი რას ვიტყოდით მაშინ და პასუხები ამ ხალხს აქვთ ყოველთვის ჯიბეში ხელს არაზრუს არ იყოფენ ამ ხაზით რა რასაც ქვია არ მინდა ახლა ეს სიტყვები ძალიან დრამატულად გავაგრძელოთ, მაგრამ ამას არ ქვია სერიოზულობა რა, ასე მოკლედ რო ვთქვათ. იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს ამ ორგანიზაციის ხაზი და პოლიტიკა რა იყო 5 წლის წინ გელათთან დაკავშირებით, ხო, ყველას გვახსოვს. შეიძლება არ ახსოვს ყველას, მაგრამ მოდი გავახსენოთ. ეს იყო რომ არანაირი პრობლემა გელათის მონასტერთან დაკავშირებით არ არსებობს. 2020-ში მოვჭით რეაბილიტაციას, რომელიც გრძელდებოდა დიდი ხანგრძლივი პერიოდის მანძილზე და დაიხარჯა კოლოსალური თანხა და ვიღაცები პოლიტიკურად ანგაჟირებულები ხელოვნურ აჟიოტაჟს ქმნიან 2% არის უბრალოდ ხარვეზი რაც არის ყველა რეაბილიტაციის პროცესში დასავლურ სამყაროში მათ შორის და მოდი ამაზე ნუ შევქმნით ალიაკოც ამას ჩვენ გამოვასწორებთ და ყველაფერი დალაგდება და სადამდე მოვედით დღეს კედლის მხატვრობის დაკარგვის საშიშროებამდე სრულად ხო და ახლა ასეთი არასერიოზული განცხადებებით საზოგადოებას არ წმუნებდე რომ ყველაფერი კარგად არის და ორი უნიშნელო სხვას არ შევეხებით ორი აქ დილამდე გავაგრძელებ რა ძეგლებთან დაკავშირებით მათ შორის ჩვენს ირგვლივ რა მდგომარეობაა ხო და ორი რა ვიცი ღერძი რა არის ქართული კულტურული მემკვიდრეობის თუ არა გელათი და სვეტი ცხოველი ხო და ალავერდი რომელიც ვიცით ხო რა იყო და როგორ იყო და გრემი მათ შორის და ყინწვიში რა ხდება დღემდე ვინმე მოიკითხა აი მეტალახი რო არის აქ დაგებული ყინწვიში რა ვქნათ ანუ ისე დავტოვოთ ანუ ის თავსებადი მასალა არის ანუ ესთეტიკური მხარე იქ დაცულია კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ნორმები იქ ადგილზეა ანუ კატასტროფაში პირდაპირ რაც შეიძლება ითქვას კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სფეროში უბრალოდ გულგრილობის რაღაცა მაქსიმალური ხარისხით მიტოვებულია ეს სფერო მთლიანად სფერო რაზეც დგას ჩვენი იდენტობა და თუ კი ვინმე რაღაცა ქართველურზე საუბრობს ამ ნაწილში აპელირებს და ამაზე აქვს დილიდან საღამომდე საუბარი და რა ვიცი რელიგიურ პოპულიზმშია ჩართული და ვიცით რომ ამ ადამიანებზეა საუბარი ახლა ბზობა იყო გელათიდან ჯვარი მოიხსნა და რა ვიცი მთელი ეს ელიტა ეგრეთ წოდებული სახელისუფლებო არც ერთს არ შერცხვენია ის რომ ბზობა მოელოცა თავისი Facebook-ებიდან ეს გონიათ მაგათ ქართველობა ქრისტიანობა და ამ ქვეყნის იდენტობის დაცვა და ეს ასე სინამდვილეში არ არის. იმიტომ რომ თუკი ჩვენ რამე მდიდარი და ძვირფასი გვაქვს, ნამდვილად არის ეს კულტურული მემკვიდრეობა, რაც არ აქვს დედამიწის ქვეყნების უდიდეს ნაწილს. ამ დოზით, ამ ასე ვთქვათ, ტვირთით, სიმძიმით, თავისი დადებითი და უარყოფითი მხარეებით, იმიტომ რომ საზოგადოებასაც თავის როლი და ფუნქცია აქვს, რა თქმა უნდა, ამის გადაჭენასა და შენარჩუნებაში. ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედით თქვენი მოსაზრებები გაგვიზიარეთ და ყოველ შემთხვევისთვის აუცილებელი იმიტომ იყო თქვენი ჩვენს გადაცემაში დღევანდელი სტუმრობა რომ რეალური ინფორმაცია მივიდეს მაყურებლის მე ვიმედოვნებ რომ შემდეგი ჩემი ვიზიტი თუ თქვენ მომიწევთ იქნება გაჟღენთილი უფრო პოზიტიური ნოტებით იმიტომ რომ ხო ჩვენი ინტერესი ყველასი ერთად ამ ქვეყნის მკვიდრების მოქალაქეების არის ის რომ ჩვენ პასუხისმგებელი ვართ არა მხოლოდ დღევანდელობის წინაშე, ხო? მომავლის წინაშე და რაღაცა ვალდებულებები წარსულთანაც გაგვაჩნია. ამიტომ ამის გააზრება არის აუცილებელი ყველასთვის აბსოლუტურად. ვინ დიდი დოზითაა ჩართული, ვინ ნაკლები დოზით, ვინ მავნებლური წარსულით და ვინ გამოსწორების სურვილით და იმედით, ხო? ანუ ეს ყველას გადასარჩენია და ამიტომ ვინც ამას არ აკეთებს მიზანმიმართულად, ნუ ვაიძულოთ ამ ხალხს, რომ უკეთესად მოექცნენ ამ ქვეყანას.